საწყისში მე ვიდა ჩემს სამშობლოს მოსახლეობას მიულოცო კიდევ ერთი სასწაული ახალგაზრდა ესე იგი გოგონამ 25 წლისამ 24 საათის განმავლობაში დაცურა 46 კილომეტრზე მეტი მანძილი. ესე იგი, ეს არის უკვე ის ძალა ნაჩვენები, რაც გენურად მოსდევს ქართველ ხალხს. მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ერთ-ერთი ორგანიზატორიც და სულისჩამდგმელიც ამ შესანიშნავი ღონისძიების ეცვიყავი ბატონ კახი კახიაშვილთან ერთად. ამით ჩვენ საქართველო გვინდა ვაჩვენოთ მთელ მსოფლიოს, რომ მას ძალუც აჩვენოს ის შედეგები, რაც ჯერ კიდევ არ გაკეთებულა ესე იგი მსოფლიოში. მსოფლიოს მე იმისათვის ვახსენე, რომ აი ეს შედეგი, რაც ახლა აჩვენა ჩვენმა ესე იგი რუსუდან გორდეზიანმა, ეს არის უკვე ფანტასტიკას ესე იგი მიღწეული შედეგი. ჩვენი მთავარი მიზანი არის არა მხოლოდ ის, რომ დღეს ვაჩვენოთ ჩვენ საქართველოს მოსახლეობას, თუ რა შეუძლია რუსუდანს. რუსუდანს მეტის გაკეთება შეუძლია. 24 საათის განმავლობაში 46 კილომეტრზე მეტი მანძილის დაფარვა მისთვის ეს ძალიან ადვილი ყოფილა იმისათვის, რომ მთელი დღე და ღამე ვათიეთ და ვიყავით მასთან ერთად ჩვენ და ესე იგი გაოცებულები დავრჩით, რომ ამ სიფრიფანა გოგოში საიდან მოდის ეს უდიდესი ენერგია. საოცარია, აი ახლა არის ბოლო 24 საათი და შედეგებს აჩვენებს იგივეს, რასაც აჩვენებდა ესე იგი პირველ საათში. აი აქედანაც უკვე ჩანს მისი სიძლიერე და მისი დახვეწილი ტექნიკა, ესე იგი ხანგრძლივი ცურვის პერიოდში. ახლა ჩვენი მიზანი რა არის? ჩვენი მიზანი არის შემდეგი, რომ რუსუდანი ისეთი დიდი შესაძლებლობის არის, რომ ძალიან ჩქარა, დაახლოებით ერთი თვის შეიძლება თვე და 10 დღის განმავლობაში ჩვენ თბილისის ზღვაზე მოვაწყოთ კიდევ ერთ ესე იგი საჩვენებელ და ესე იგი მსოფლიოსათვის გასაოცარ შეჯიბრს. რუსუდანი შეეჯიბრება თავის შესაძლებლობებს. ეს იქნება თბილისის ზღვა, ზღვის გადაცურვა სიგრძეზე ორჯერ და სიგანეზე ორჯერ. და ამით დავაფიქსირებთ კიდევ ერთხელ ღია, ესე იგი ბუნებაში 50 კილომეტრის გაცურვის შესაძლებლობას. ამის შემდეგ ჩვენ ვატარებთ დაახლოებით ორი კვირის შემდეგ ჩავატარებთ უკვე იგივე გამოცდას, ბათუმიდან ფოთში გადაცურვას ვაჩვენებთ ისევ, ესე იგი მდედრობითი სქესი პირველი შემთხვევა იქნება ბათუმიდან ფოთში რო გაცურავს და ეს იქნება ალბათ უკვე კულმინაცია იმ შესაძლებლობისა, რაც ძალუც საერთოდ რუსუდანს. ახლა ამის შემდეგ ალბათ კიდევ საინტერესო იქნება, თუ ამით დასრულდება მისი ესეთი ძალის და ტექნიკის დემონსტრირება ცურვაში. არა ამის შემდეგ კი ჩვენ უკვე საერთაშორისო ასპარეზზე გვინდა გავიდეთ და ეს იქნება უკვე ლამანშის გადაცურვა, სადაც ქართველი პირველად მოსინჯავს მის შესაძლებლობას და აქ ჩვენ დროშიც შევეჯიბრებით მსოფლიოს იმ სპორტსმენებს და იმ მსურველებს, რომლებმაც უკვე ათასობით ადამიანმა ლამანში გადაცურა და რუსუდანის ჩადგება იმ ესე იგი მოწინავეთა რიგებში, რომლებმაც აჩვენეს შესანიშნავი შედეგები ესე იგი ლამანშის ცურვის გადაცურვის. ესე იგი აქ გუშინ სამწუხარო არის ის, რომ არც ერთი ტელევიზია არ მოვიდა, არც ერთი გაზეთიდან არ მოვიდა ჟურნალისტი, არც ერთი ჟურნალი არ მოსულა. წარმოგიდგენიათ, მსოფლიოს შედეგი უნდა აჩვენოს ახალგაზრდა გოგონამ, ჩვენმა თანამემამულემ, ასე ჩვენმა მოქალაქემ. და ესე იგი, ნუ თუ არც ერთს არა აქვს გული, არა აქვს სული 24 საათის განმავლობაში როგორი დატვირთვა უნდა მიიღოს, ნუ თუ სპორტსმენებშიც არ არის ის, ესე იგი აზროვნება იმისა, რაკეთდებოდა, მოსულიყვნენ, ენახათ ეს შესაძლებლობა, დამდგარიყვნენ მის გვერდით, მიეცათ ესე იგი მისთვის ხალისი იმისა, რომ რასაც აკეთებს, ის აკეთებს საქართველოსათვის, რომ სულისთვის ხომ არ აკეთებს, პირველ ყოვლისა ეს საქართველოს რეკორდი არის.
პირველ პოლისა, იმიტომ რომ აქამდე 87 წელს დამყარდა 37 კილომეტრიანი რეკორდი და ახლა რუსუდანმა უკვე 46 კილომეტრს გადააჭარბა და ეს არის უკვე ფანტასტიკა. მას ძალუც უფრო მეტის გაკეთება. ამ უფრო მეტის გაკეთებაში ჩვენ ყველანი დავეხმარებით. ისევ საქართველოს პატრიოტი ხალხი, აი როგორიც არის ბატონი კახი კახიაშვილი, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონი. Ak çöntan ertat ekon telgiz kanalı başı, çöntan ertat atev da gamez de. Ramukta nutu jurnalist hepsi ara risulü da gülü ya çoğu. Komit soda, kuyla jurnal ima gibi, televizya mit soda. Nutu ertsar mağuvi da, survili, ertsar ahetzra imisa rom, sakartolos atuiz aseti şesan işlem şedegi daye piksire bina, gada egot. Და მიეწოდებინათ სოფლიოსათვის მარტო თენგიზ პაჭკორიათი ამ უდიდესი პიროვნებით, ესე იგი თავდადებული ჟურნალისტი და ესე იგი ნუ როგორ აღხსნა ეხლა ბატონი თენგიზით ხდება ყოველთვის თუ რაღაცა გადის საქართველოდან და აი ეხლა სამწუხაროა ის რომ რუსეთმა უკვე დააფიქსირა რუსეთში უკვე ეს ინფორმაცია გასულია მიწოდებულია მთელი რუსეთის ტერიტორიაზე ესე იგი მოსახლეობისად საქართველოში კი არავინ არაფერი არ იცის იმისათვის რომ არავინ არაფერი არ დადასცა წარმოგიდგენია არ არის ეს საწყენი როდის უნდა მოვიდეთ გონს და როდის უნდა მოვეგოთ ესე იგი სამშობლოსათვის როდის ვიფიქრებთ რა გაოცებას ვარ ესე იგი 24 საათი გოგონა როგორ დატვირთვა სიგეთ წარმოგიდგენია და ცურავს რაღაც ზღაპრულად მე ახლა ცურვაც ვიცი და შეჯიბრებებიც ვიცი სპორტსმენებიც ვიცი მოცურავების შესაძლებლობები და ის ხოდა როგორ აქამდე რატო თუ ქართველ სპორტსმენებს ძალუც 50 კილომეტრიანი დისტანციის გაცურვა აქამდე ისთვის არ სცადეს ნუ თუ გორდეზიანის 50 კილომეტრიანი დისტანციის გაცურვა მათთვის არ იქნებოდა სასახელო არ იქნებოდა კაცო აი ასეთი რა ვიცი მე ვფიქრობ რომ მეტი სიყვარული გვინდა გამოვამჟავნოთ საქართველოსადმი და ისე რომ აი ახლა თქვენ ნახეთ ისევ რუსუდანი ესა ფანტასტიკური ცურვის ტექნიკის მქონე ესეი ახალგაზრდა თანაც თვითონ რუსუდანი არის მოცურა კი მაპატიეთ ისა მოცეკვა ესე ხელოვანია ის ხოდაი წარმოიდგინეთ ეხლა თუ ლამანშზე გავედით რა თქმა უნდა ჩვენ სიხარულს გამოიწვევს ის რომ ფრანგებს ფრანგულად დაელაპარაკება, ინგლისელებს ინგლისურად დაელაპარაკება, ისე რომ რუსუდანის შესაძლებლობები ლინგვისტიკაშიც არის უდიდეს. და რეკორდებს დამყარებს. ნამდვილად. ოცდაოთხსათიანი მარათონი ოლიმპიკის კომპლექსში წარმატებით დამთავრდა. დაიწყო 16 ივნის, დამთავრდა 17 ივნის დილას. რუსუდან გორდეზიანის შედეგი ძალიან კარგია. წინ ელოდება თბილისის ზღვის ორზის გადასურვა ორზის სიგრძესა და ორზის სიგანეში. ბათუმიდან ხოთამდე დიდი მარათონი და ლამანში. ქართველ ქალთაგან, რაც საქართველო არსებობს, ასეთი შედეგისათვის არავის არ მიუხვდებია. მინდა უსურვო ახალ-ახალი გამარჯვებები და მადლობა უთხრა ყველას ორგანიზატორებს, რომელთა რიცხვი 8-ს შეადგენს და განსაკუთრებით ოლიმპიკის დირექციას, რომელმაც ყველაფერი იგონა და კარგი პირობები შეგვექმნა, აი ეს გამარჯვება განხორციელებული. გემზადებოდი ბატონ ჯუმბერს დავალებით და ბატონ კახიაშვილის დავალებით საცურაო აუტონში, ეს არის ოლიმპიათა კლუბთან კოსტავას ქუჩაზე და მემზადებოდი იქ კვირაში 3 საათი მქონდა. შემდეგი სტარტი არის თბილისის ზღვის გადაცურვა ორზის სიგრძესა და სიგანეში, მაგრამ ესეც დაკავშირებულია თანხებთან და
თუ გამოჩნდება სპონსორი. Კიდევ მინდა ბათუმი ფოთის გაცმოს 60 კილომეტრია და ჩამიწვის გადაცვლა სიკწეზე, ეს დაფასებას გიყვება. Და ყველას დიდი მადლობა გადავუხადო. Ბატონ ჯუმბერლეჟავას და გადავუხადო დიდი მადლობა. Клуб Георгис და ჩემს წვრთნელს ძალიან დიდი მადლობა გიორგი აძეს. ძალიან გახარებული ვარ და ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა. უცებ წარმატებით. მე მინდა უცებ მას ბედნიერება, სიხარული, წარმატებები მერა ცხოვრებაში და ახალი და ახალი ცხოვრების დაბრუნება. წინელის უცებთან შავი ზღვა ბათუმის სუკურიდან 4 სუკურამდე 60 კილომეტრიანი მარათონი და შემდეგ უკვე მიზნათავს გადაცვლას ლამაშის სრულ. Мне меда, а я им сакнусь и царот этот курс. Это не работа с этим.